ხა შეიძლება. ასე რომ სამბალები ერთი არის, მეტოს ამ ბეტონები რომ განთავოს, ვთქვათ, უმრავლესობა ეს პრანტიაც არის და მესამე ის რომ დამკვიდრდეს ასეთი ვარიანტი. Კი, ნამდვილად ასე, სამი შესაძლებელი ვარიანტის ფაქტის წინაშე დაგვაყენებ ჩვენ ხელისუფლებამ, გამომდინარე იქიდან, რომ ვენეციის კომისიის პრეზიდენტის ვიზიტი, ბატონ ჯანი ბუკიგიოს ვიზიტი აღმოჩნდა კულმინაციური წერტილი მოვლენების განვითარების გზაზე. თქვენ მოგეხსენებათ, რომ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის მუშაობის დასრულების შემდგომ ქართული უცნობის პოლიტიკურმა ჯგუფმა მიიღო ერთი პროდუქტი. შემდგომში საყოველთაო სახალხო განხილვების დროს სახე იცვალა ამ პროდუქტმა და მივიღეთ მეორე სახე კონსტიტუციის შესაძლებელ პროექტისა. ამის შემდეგ გაიგზავნა კიდევ დამატებებითა და ცვლილებებით გამოხატული მესამე პროექტი ვენეციის კომისიაში, ხოლო საბოლოო ჯამში კენჭი უყარა საქართველოს პარლამენტმა მეოთხე ვარიანტს იმ ცვლილებებისა და იმ დამატებების ფონზე, როდესაც ძალიან ბევრი საკითხი არის ბურუს. ძალიან ბევრი საკითხი არის გაუმჭვირვალე, პირველ რიგში შეეხება საარჩევნო სისტემას, საარჩევნო სისტემის ბონუსებს, საპარლამენტო საარჩევნო სისტემაში გადაუნაწილებელი მანდატების საკითხს, ეხება ბარიერს ცალკე სუბიექტისთვის, ცალკე კოალიციისთვის, სხვადასხვა ვადები ჩაერთო, ესე იგი პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის ვადად განისაზღვრა 2024 წელი, რაც არის უმთავრესი პრობლემა აი ამ საარჩევნო სისტემისა, რომელსაც გვთავაზობს ქართული უცნობა, და რასთან დაკავშირებითაც ბატონმა ჯანი ბუკიგიომ სრულიად არაურაზროვნად განაცხადა გუშინ, რომ მისი მოლოდინი არ შეესაბამება ქართული უცნობის პოლიტიკურ გადაწყვეტილებას საარჩევნო შერეული სისტემის დატოვებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ხო, მაღალი რანგის დიპლომატია ბატონი ჯანი, მაღალი დონის პროფესიონალია როგორც კონსტიტუციონალისტი და მისი სამეთოდო ლექსიკა, რა თქმა უნდა, შედგებოდა იმ სიტყვებისგან და ფრაზებისგან, რომლიდანაც ჩვენ გასაგები მიზეზებიდან გამომდინარე, უნდა ვიგრძნოთ თავი, ასე ვთქვათ, უხერხულ მდგომარეობაში. მან განაცხადა, რომ 93 წლიდან აკვირდება ქვეყანაში განვითარებულ პროცესებს, დემოკრატიულ პროცესებს და მისი მოლოდინი ძალიან მაღალია იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოსში კონსტიტუცია უნდა მიიღებოდეს კონსენსუსით და მე ვფიქრობ, რომ თავმოყარი ქვეყნისთვის ესეთი ტიპის განცხადება იმას უნდა ნიშნავდეს, რომ უკვე არსებობს დასავლური ინსტიტუციების მხრიდან გამოხატული მკვეთრი, ასე ვთქვათ, პრეტენზია და მკვეთრი შენიშვნა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს პარლამენტის უმრავლესობის მიერ ერთსულოვნად მიღებული კონსტიტუციური პროექტი არ უნდა ემსგავსებოდეს, თუნდაც 1978 წელს საქართველოს სსრ კონსტიტუციის მიღების პროცედურას, როდესაც მაშინ საქართველოს კომუნისტურმა პარტიამ და მისმა აბსოლუტურმა უმრავლესობამ მიიღო კონსტიტუცია. ზუსტად ანალოგიური რამ ხდება დღეს, როდესაც ერთ მხარესია ხელისუფლება, მეორე მხარეს არის სრული ოპოზიცია, იდეოლოგიური შეთავსება შეუთავსებლობისგან მიუხედავად, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები და საერთაშორისო ორგანიზაციები ვენეციის კომისიისა და მისი პრეზიდენტის ჯანი ბუკიგიოს სახით. და ეს თუ არ არის ცნობად მისაღები გარემოება ქართული უცნობისთვის, რომ მან დაუყოვნებლივ მიიღოს გადაწყვეტილება, ქალბატონო ეგა როგორც თქვენ დასვით შეკითხვა სამი შესაძლო ვარიანტიდან იმ ორის განსახილველად, რომ ეს იქნება ვთქვათ მიღებულ პროექტზე ვეტოს დადება და ვეტოს შედეგად შემდგომში გადახედვა, ან გამოწვევა არსებული პროექტისა მესამე მოსმენაზე, რომელიც რეალურად სარედაქციო ხასიათის ცვლილებებს მოიცავს, მაგრამ შესაძლებელია, რომ გამოწვეული იქნას არსებული პროექტი. მე მესმის, რომ პოლიტიკურად ძალიან რთული გადაწყვეტილების ფაქტის წინაშე დგას ქართული უცნობა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აიქ შეიძლება საჭადრაკო ტერმინი იქნას გამოყენებული, ცუკცვანგ. ეს არის ბოლო ნაბიჯი, რომელიც წამგებიანია ხელისუფლებისთვის, თუ კი ის ხოლო თავისი პოლიტიკური შეხედულებით მიიღებს ამ გადაწყვეტილებას. ამ სამი ვარიანტი და თქვენ რომელს მიმდინარეობს? მე ვფიქრობ, რომ სრულიად ლოგიკური იქნებოდა, რომ მესამე მოსმენაზე გამოეწვიათ ეს პროექტი და არ მიეცათ შესაძლებლობა ისევ და ისევ პრეზიდენტის აპარატისთვის და უშუალოდ პრეზიდენტის ინსტიტუტისთვის, რომ მას ჩვეულებად ქცეული
vetos gamoqenebis shesazlebloba mitsen amjirat ukve ashkara vtskvat realuri samakhlebebis saphuzlebis gatvalis tsinen rats matvis politikurat ikneba orjer da samjer upro danazianebi da opozitsiis kemetebi tu tvariendi Salen s-a interesat și a citit, am din arechi din Rom, un precedent, un forum, un romelic, Kaimarta, Gianni Bukikius, Stan Shehodris, Momenci, a Hvela, politicul Zala, sa parlamentul opoziției, Stan Dacvebuli, da, da, Sulebuli, ara sa parlamentul opoziției, Mat, Eftat Mujihari, Skola Mtavi, da, Sabelo Djamši, Merigor Suhedav, Halib Deba, Imgvari Gegma, Rom, Arceti, politicul partie, Garda, Heli Suplebisa, Arikneba, Tanahma, რომ იმ ტიპის არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა, რომელშიც არჩევანი იქნება მხოლოდ და მხოლოდ სახელისუფლებო ძალების სასარგებლოდ გაკეთებული. Ანუ რეალურად არჩევნების გზით ხელისუფლების ცვლის ჰიპოთეტიური შესაძლებლობაც კი ისპობა, თუ კი რჩება ის არჩევნო სისტემა, რომლის შეცვლის ვალდებულების პასუხისმგებლობაც თავის დროზე ქართულმა ოცნებამ თავი დაიღო. Მე ვფიქრობ ქუჩის აქციები ეს იქნება ერთადერთი სწორი გამოსავალი იმისთვის, რომ ოცნება გონს მოეგოს და მისი ლიდერშიპი მიხვდეს, რომ უკან დასახევი გზა ჯობია დღეს დაიტოვონ, ვიდრე მოიჭრან ხვალ. Etc. Și așa cum am categoriul dat gamovit sau monatile obas, rai mertu bli vaccinați, naționalul mozdrav, bisguerdit, ce am zis, absolut urat mi-o revelia. Noi picăm pe politicuri spectri, sacmari sunt alți armadgenele, mi-e stuis rom, sazuga dobri, zalip tanertat, subiecte tanertat, vom vedea biți activul dat poziționire pe cartul politicuri sirce și tai gegnos concretul acțiebi, arare sau silebeli, naționalul mozdrav, asta ne-a stat ce a dat. Nu, tu gavit valis ține prun. Concretul itare riski arare, ce arce ne-am zis, gansa zvuli, garda e misa de mkvira, emoționul zoga de tron, mesa mkvira, octombrie sa ikneba, sa arce mkvira, arare gansa zvuli, ikneba, șabati, ikneba, kvira, tre. Da, și să vă amintesc, președintele Argamul s-a dobit arcene pe chatar pe starele, ეს როგორც ჩანს, საზოგადოებრივ ბაზაზე შესაბამისად აისახება და რაღაც ინა საარჩევნო განწყობები მაინც და მაინც რომ გითხრათ რომ საზოგადოებაში შეიმჩნევათ, ხო ალბათ არ ვიქნები მართალი. Მე ვფიქრობ რომ იმის გათვალისწინებით რომ ცხელი ზაფხული გველის წინ ალბათ ივლისი აგვისტო იქნება ყველაზე უფრო პასიური თვეები და სექტემბრიდან დაიწყება აქტიური საარჩევნო კამპანია, თუმცა რა თქმა უნდა ძირითადი კანდიდატები ივნისის ბოლოსთვის უკვე ყველა პოლიტიკურ ძალას, ვინც პრეტენზიას აცხადებს არჩევნებში მონაწილეობაზე, ეყოლება დასახელებული. Მათ შორის გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა აქტიურ კონსულტაციებს მართავს, ბუნებრივია. Ან კონსულტაციები მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება მეორე გოგის აქტიურობა. Პირველ რიგში ეს კონსულტაციები შიპე პარტიის შიგნით იმართება, გარკვეულ კანდიდატებთან დაკავშირებით მოგესალმებით. Აქ არ არის მხოლოდ 1, 2 და 3 კანდიდატის დასახელებაზე საუბარი, მათ შორის თბილისის მერობის კანდიდატის საკითხი აუცილებლად გადაწყდება და პარტია დაასახელებს მის რჩეულს. ეს აუცილებლად მოხდება, ისევე როგორც გამგებლობის ანუ ახალი თვითმართველობის კოდექსის მიხედვით უკვე მერობის ახალი კანდიდატების საკითხიც დადგება იმ გაერთიანებულ მუნიციპალიტეტებში, სადაც თვითმართველი ქალაქების სტატუსი არის გაუქმებული და შესაბამისად ეს პროცესი გასტანს ალბათ ივლისის ბოლომდე და აგვისტოს დასაწყისში ჩვენ გვექნება უკვე პირველი ასე ვთქვათ სტარტაპი, პოლიტიკური სტარტაპის არჩევნო პროცესში. Ანუ არ არის გამოსული თქვენი მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა ყავდეს და აუცილებლად ეყოლება კიდეც გაერთიანებულ დემოკრატიულ მოძრაობას თავისი კანდიდატი. Ჩვენ ბოლო მუნიციპალურ არჩევნებში ვაჩვენეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი შედეგი, მიუხედავად იმისა, რომ არჩევნების გაყალბების ფაქტის წინაშე დაგვაყენა ოცნებამ, არა მხოლოდ 2014 წელს,
და შესაბამისად ყველა საფუძველი არსებობს იმისთვის, რომ პარტიამ დღესაც გადადგას ამ მიმართულებით ნაბიჯი, მაგრამ მე აქ ხაზე მინდა გავუსვა ერთ რამეს. Ჩვენთვის თვითმიზანი არ არის, რომ ჩვენი კანდიდატი წარმოვაჩინოთ, მხოლოდ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთ იდეოლოგიურ პლატფორმაზე მყოფმა პოლიტიკურმა ძალებმა შეძლონ და პირველად ისტორიაში შექმნან პრეცედენტი იმისა, რომ მათ შეუძლიათ მაგალითად ხარი დაუჭიროთ ერთ ძლიერ კანდიდატს, რომელიც გარკვეული პრაიმერიზის გზით იქნება გამოვლენილი, ან სხვა სოციოლოგიური კვლევით იქნება გამოვლენილი, ან აღიარებული იქნება და შეთანხმებული იქნება საკითხი, რომ ეს კანდიდატი არის ყველაზე უფრო მისაღები იგივე საზოგადოებისთვის. Რა თქმა უნდა, ასეთი პარტიების ჩამონათვალი ძალიან მწირია. დღეს დასავლური ტიპის შიდა კონკურენციაზე ორიენტირებული, მით უმეტეს ფინანსების, შესაბამისი ფინანსების მქონე პარტიების რაოდენობა თქვენ მოიხსენებათ, რომ ერთხელზე ჩამოსათვლელია და ბუნებრივია ის ციფრი, რომ 226 პარტიაა რეგისტრირებული ქართულ იურიდიულ სივრცეში, ჩვენ გვიქმნის წარმოდგენას იმ ბალასტთან დაკავშირებით, რომელიც ზოგადად აი პოლიტიკურ სივრცეში არის შეტიტივებულ პოლიტიკურ ნატანად ქცეულია რა. და ძალიან ბევრი მათგანი უბრალოდ სატელიტის ფუნქციას ასრულებს, ან უბრალოდ თვლემის რეჟიმშია რა, რაღაც დასვენების რეჟიმშია და თუმას რომელიმე პოლიტიკური სახელისუფლებო ძალა რაღაცა სამითხში გამოიყენებს, გამოაყენებინებს თავს, გარკვეული ფისკალური, გარკვეული ესეთი ფინანსური ინტერესებიდან გამომდინარე, თუ არა და ის იქნება თვლემის რეჟიმში ბოლომდე. მე ვფიქრობ, რომ ეს მავნე რეჟიმი უნდა დამთავრდეს. მრავალპარტიული იმ შემთხვევაში იქნება მიღებული, თუ კი არ განმეორდება 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების შეცდომები, როდესაც ხელისუფლებამ განზრახ ჩაიდინა დანაშაული მიასრული, როდესაც არ გადაგვალახინა რამოდენიმე პოლიტიკურ პარტიას 5%-იანი ბარიერი. Ჩვენ მოგეხსენებათ, რომ იგივე ლეიბორისტული პარტია, იგივე ახალი თავისუფალ დემოკრატები და ჩვენ გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა ვიყავით რეალური პრეტენდენტები იმისა, რომ შევსულიყავით პარლამენტში და დაგვეკავებინა ჩვენი ნიშა იქ, სადაც ჩვენ ქართული საზოგადოება განგვისაზღვრავდა. მაგრამ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ნების გამოხატულება შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ მათ აირჩიეს საკონსტიტუციო უმრავლესობის ყოლა, მაგივრად იმისა, რომ ყოფილიყო კოალიციური მთავრობა და ყოფილიყო მრავალპარტიული წარმომადგენლობითი უფლო ემოსილება პარლამენტში, რაც ჩემი აზრით იყო კიდეც ქართული საზოგადოების დაკვეთა.